მე რაც წარმატებული ხარ, მე ვფიქრობ მაინც მოკლებულია, თქვათ ჩემი მეუღლე, აი ამ ოჯახურ, თქვათ იგივე სადილის კეთებიდან დაწყებული. იცი სადილის კეთები. ვიცი, მაგრამ ახლა რო გითხარ ბამზადებ, არა. ანუ რა თქმა უნდა არ არის ეს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი თმობაზე მიდის ჩემი მეუღლე, იმიტომ რომ შეიძლება მე რო კაცი ვიყო, ვერა მეტანა და არა მეტანა. მაგრამ მე თვითონ ვარ რომანტიული ადამიანი და ვცდილობ რომ მრავალფეროვანი სხვა მხრივ გავხატო. ანუ ეს რომ რაღაც მაგალითად გამიკეთებია რაღაც ათასგვარი სისტემა. აი რა გამიკეთებ. პატარა თქვათ სტეპლერი დამიწერია, სულ მიყარხარ, მიყარხარ, დავაწერე და სულ მანქანაზე დავაწერე წინ. სტეპლერით და როგორ გაუხარდებოდა. ანუ რო არელოდებოდა და რო ჩავიდა, ნუ კი გაეხარა დამიჯეკანი, კი გამეხარდა, მაგრამ აი ვაცლი მთელი დღე. არა, კი არ გეწინო, ძალიან კარგია, მაგრამ ანუ მიყვარს აი მრავალფეროვნება, რაღაცა მოულოდნელი სურპრიზები გავუკეთო ხოლმე და ამ ხრივ მაინც გავალამაზო, იმიტომ რომ სიყვარულს მე ვფიქრობ ყვება უნდა, რაც არ უნდა მყარი ოჯახი იყოს, უნდა ყვებო და გამრავალფერო. მე ყველაზე მეტად განვიცდი ხოლმე, როცა პირველი ეტაპი სრულდება და ეს რომანტიული პერიოდი ნელ-ნელა გადადის ხო წესჩეულებაში. შენ არ უნდა გადაიყვანო, იცი მაინც თუ გიყვარს ადამიანი, სულ ტონუსში უნდა იყო და სულ უნდა ქონდეს იმის ხალისი რაღაც გააკეთე. აი როცა სახში სამსახურიდან დაღლილი ბრუნდები, ჩემ შემთხვევაში ვიტყვი. აი მე ეს სტეპლერები როგორ უნდა გააკეთო? აი ძილი როცა გინდა. შენ თვითონ ძალიან დაღლილიც რო ხარ და რო გააკეთებ ამას, ეს დაღლა გავიწყდება. ასე მე ჩემთვის მაგალითად ესეა. გასა მე მგონი მაინც თავარია უნდა გიყვარდეს და ყველაფერი გამორია. მონდომება. თქვენ შემთხვევაში როგორ არის? თქვენ შემთხვევაში როგორ არის? აი ეს